ელევან არ შემიძლია არ დაგისვა ეს კითხვა რა, აი ვერ ვისვენებ, რასაც ვი, აი როგორ ავხსნით ამას იოანეს გამოცხადებაში. რა წერია? მუხლი 20:7. 2000 წლის გასრულების შემდეგ სატანა დაეხსნება თავის საპრობელენან და 4-ვე მხრიდან გამეფდება რა დედამიწის 4-ვე მხრიდან. ყველას ეგონა რომ ეს მოხდებოდა ქრისტეს შობიდან 2000 წლის გასრულების შემდეგ და წერია სხვანაირად რომ 1000 წლის გასრულების შემდეგ როდესაც უკვე ქრისტე მეორედ მოვა. აი ეს გავშალოთ ეს და მარა ძალიან. გამოცხადების მე-20 თავში საუბარი არის ქრისტეს დაბრუნებაზე და 1000-ლოვან მმართველობაზე. სანამ მივათ მაგ მოხლამდე რომ სატანა 1000 წლის მერე გადაუსუფლდება და წინააღმდეგობას გაუწევს იესო ქრისტეს და მის მხედრობას, მის წმინდანებს დახოცავს. მანამდე უკვე ქრისტე მოსულია და 1000 წელი მმართველობს დედამიწაზე. მე-20 თავის თანახმად გამოცხადებს. ასე რომ ის წოდება რომ ქრისტეს მოსვლამდე მოხდება სატანის ასე ვთქვათ წინააღმდეგ წასვლა არის აბსურდული და გაუგებარი. 1000-ლოვანი მმართველობის დადგომას მართლმადიდებლობა მიიჩნევს როგორც დამატებით მოწყობას და ის უწოდებს ამ გადმოცემას როგორ გითხრათ ქილიაზმურ წინასწარმეტყველებას. ქილიაზმი ნიშნავს 1000-ლოვან მმართველობას. ბერძნულად ეს ითარგმნება თეოლოგიურ ჭრილში. ანუ მართლმადიდებლობა 1000-ლოვან მმართველობას არ აღიარებს. რომ ქრისტე 1000 წელი მოახდა და იმეფებს. კატეგორიული წინააღმდეგი არის მაგ დოქტრინის მიმართ, რომ ქილიაზმურ წინასწარმეტყველებას უწოდებს. ხონიანას ასულებ პირებთან მაგაზე დებატები, ასე საჯაროდ არა, მიწერ-მოწერი Facebook-ს და პირად ჩატში, რომ ქილიაზმურ წინასწარმეტყველება მოგხავს ჩვენ 60 მემკვიდრეობის წევრი ისინი ვართ. მემკვიდრეები ვარ და ჩვენზე მოციქულთან სულისმით არის მემკვიდრეობა. თუმცა რო შევადაროთ პირველ 60 ეკლესიას დღევანდელი მართლმადიდებლური სწავლება უბრალოდ არ მაქვს მე ხელდასმული საუბარი. რო შეიძლება ხელდასმული იყო, მაგრამ სწავლება არ ქონდეს ერთი ეს მოგეხსენებათ არიოზის შემთხვევაში, არიოზის და სხვა მარკიონის ხელდასმული იყვნენ, ასევე რა ქვია მაგას ნესტორის ხელდასმული იყო, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ესენი ეკლესია თვალებლებად შერაცხა, მაგრამ რატომღაც მართლმადიდებლობა თვლის რომ ესენი მწვრთნელები არიან, რადგანაც მწვრთნელობით ხელდასხმა ხდებოდა. და ამავდროულად გამოცხადებაში საწერი ქილიაზმურ წინასწარმეტყველებას უწოდებენ მას, რაც ოფიციალურ ეკლესიამ წმინდა წერილად შერაცხა. და გამოცხადების მე-20 თავზე მე არც ერთი სასურველი არ მინახავს, რომ ასე ღიად საუბრობდეს იმ თემაზე, რასაც თქვენ წამოჭერეთ.